მოკლედ მაგიდაზე ეხლა ხედავთ სამ სხვადასხვა ტიპის ბატარეას. საუბარი არის ლიპო, ლითიუმ პოლიმერულ ბატარეებზე, არის ლითიუმ იონური ბატარეები და ლითიუმ პოლიმერული high voltage, ან lithium high voltage LiHV. ესე გვხვდება ხოლმე, ეს არის პატარა დრონებისთვის, ამაზეც სრულიად ვისაუბრებთ. პირველ რიგში ეს არის ლითიუმ პოლიმერული ბატარეები, რომლებიც საკმაოდ ხშირად გვხვდება და უფრო მეტად ეს გვხვდება ვიდრე მაგალითად სხვა ბატარეები სტანდარტულ ხუთი ინჩიან დრონებზე, რადგან მათ აქვთ საკმაოდ დიდი სირეითი და საკმაოდ ძლიერებიც არიან. აქ გვაქვს სამი სხვადასხვა ზომის, ფორმის და ასე შემდეგ. ამაზე ცალკე ვისაუბრებთ. შემდეგი არის ლითიუმ იონური ბატარეები, რომლებიც არის ჩემი აწყობილი, ნუ ეს ძალიან დიდები არის უკვე, 15000 მილიამპერი არის შიგნით, მოლისელი P51B, 6S 3P, ანუ აქ გვაქვს სამ ხაზად ჩაწყობილი 6-6 ბატარეა. აი ასეთი ბატარეები არის მოლისელები, რომლებიც ნუ 21700 ფორმატის, რომელიც ძალიან ძლიერი და გამომდგარი არის საბოლოო ჯამში. და ასევე ძალიან პატარა ბატარეები, რომლებსაც ეხლა ხედავთ, ეს არის R65-ის ბატარეები, ნუ სხვებზეც შეიძლება რა თქმა უნდა გამოიყენოთ, თუმცა მე R65-ზე ვიყენებ. ეს არის ლავა MK2, რომელიც უკვე უფრო ძლიერი და კარგი და გამომდგარი და ბევრად უფრო მომეწონა ვიდრე პირველი ბატარეები. ნუ ეს ტატუარი უბრალოდ ზემოდან არაფერი აღარ აქვს დამაგრებული, ვიდრე რომ რატომღაც ავაძვრე.